ოპოზიციის ნაწილი აქციის გამართვისთვის ემზადება. ხელისუფლების ოპონენტები სამოქმედო სტრატეგიაზე საუბრობენ და მწვავე პროტესტს აანონსებენ. რა სახის იქნება ეს პროტესტი, ან როდისთვის გაიმართება აქცია, ჯერჯერობით არ კონკრეტდება. მმართველ გუნდში კი ოპონენტების ქმედებებს დესტრუქციულს უწოდებენ. ყველამ კარგად უნდა გაიგოს, ეს არ არის პარტიული ბრძოლა, ეს არის ბრძოლა ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლისთვის და მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართველ ხალხს ეს ყველაფერი კარგად აქვს გააზრებული. შესაბამისად, უახლოეს პერიოდშიც და შემდგომშიც გაგრძელდება პროტესტები და გაგრძელდება ბრძოლა, სანამ რუსული რეჟიმი იქნება საქართველოს ხელისუფლებაში. ყოველდღიურ რეჟიმში მოგვიწევს ჩვენ აქტიურობაც, ბრძოლაც, საპროტესტო აქციებიც. ის რომ პროტესტი უნდა იყოს, ის რომ ქვეყანა არ უნდა ჩავაბაროთ, ის რომ ჩვენი სახელმწიფოებრიობა და სუვერენიტეტი დასაცავია, ეს არის ფაქტი. ცუდი ის კი არ არის, რომ ქუჩაში გავიდეთ, ცუდი არის, რომ არ გავდივართ და ვეგუებით ამ ყველაფერს, რომ ვეგუებით კოლაბორაციას. ეს არის სიცხვილი და არ ვიცი თაკოჩარკვიანმა თქვა, არასამთავრობომ თქვა, ადამიანმა თქვა, ყველას ნათქვა მნიშვნელოვანია ჩემთვის. მე მინდა, რომ პარტიებად და თითო-თითო კაცად და ჯგუფებად დაყოფილები კი არ მივიდეთ, გავიდეთ როგორც მოქალაქეები და დავიცვათ საქართველოს. ზოგადად მიმაჩნია, რომ გარდაუვალი არის ყოველ ჯერზე, ხელს რუსული ოცნების თავხედობის ყოველ ჯერზე პროტესტი არის გარდაუვალი, კონკრეტულად თამარჩარკვიანის აქციის შესახებ ამსმენი. მათ არ აინტერესებს სიმართლე, აქვთ ერთადერთი დავალება და ერთადერთი ინტერესი, რომ ქვეყანაში სხვადასხვა ადგილას გამოიწვიონ რაც შეიძლება მეტი დესტაბილიზაცია და ზუსტად ამას ემსახურებოდა. ანუ თვითონ იგონებენ ფაქტებსაც, თვითონ არქმევენ სახელსაც, თვითონ არჩევენ დროსაც და აწყობენ ამ ფარისეულ სპექტაკლებს, რომელიც სინამდვილეში არა საქართველოს ინტერესების დასაცავად, არამედ ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის ინტერესების წინააღმდეგ. რა აქციების ჩამტარებლები არიან, ეს ბერჯერ ნახეთ. ჩვენ ამიტომ ახლა ყველაზე მეტად რას გვაინტერესებს, ეს არის საქართველოს განაგზოს თავისი სამუშაო შეასრულოს ევრორეკომენდაციების შესრულების პროცესში.